მოგი სალამ ძურფასო, მეგობრებო, მე ხარ Art Games Nemesis-ს ეგ დღეს როგორც ხედავთ, თამაშობთ Roblox-ს, ვითამაშებთ ესე იგი Jailbreak-ს, რომელიც უნდა გადამიღო ძალიან დიდი ხნის წინ, მაგრამ ნუ არ გამოვიდა, პრინციპში გადავიღე უბრალოდ იმ ვიდეოსაც გადავიღე. იყო 30 წუთიანი და სამწუხაროდ ბანდიკა მაიგიონარად ბანძიკა მაურია და 30 წუთიანი ვიდეო გამიფუჭა და სადღაც 5 წუთი არის კარგი, რომელსაც ნუ ცალკე ვიდეოში ავტვირთავ. და ხო, ესე იგი, ესე გამოვიდა, ამისთვის დიდი ბოდიში გიხდით, მაგრამ ნუ დაიდო Hello Neighbor-ი, ვისაც არ გინახოთ აუცილებლად ნახეთ. და რა ვიცი, მიცახლებით აუცილებლად გამოიწეთ არხი და აჭერეთ სარიცხვებს, სად არ გამოტოვთ ვიდეობები და ყოველ პირველ ვიდეოზე ან სტრიმებზეც, რომელსაც ვაკეთებ. ყოველ 10 საათზე, ნუ ყოველ დღე არ ამგონია, მაგრამ ნუ თუ გავაკეთებ 10 საათზე იქნება ან 9 საათზე. ასე რომ გილოს ახალ წელს ბრავას და ეს არის. ზუსტად არ ვიცი ამ ვიდეოს როდის ავტვირთავ. არ შეიძლება გავსტრიმო, შეიძლება არა 11-12 საათზე. მე თუ არა, ჩემ მეგობარი შეიძლება გასტრიმოს, ალბათ არ ვიცი ზუსტად, ან ფენიქსი, ან ფენიქსი არა, ანუ ფენიქსი არა, ან ფენიქსი, იმიტომ რომ ეს ხვები არიან განსხვავებული ადამიანები. და რა ვიცი, ესე იგი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩერის და ფენიქსის არხი, ორივე არხის ლინკი არის აღწერაში და ავიყვანოთ, ესე იგი, ჩერი 1000 გამომწერზე. და რა ვიცი, მოდი დავიწყოთ ამ ხალხს, ელაუთი არ მინდოდა რომ გამკეთებინა, მაგრამ ესე გამოვიდა. კაი, თამაში ლიგი არის აღწერაში, მოდი ჩავიცოთ ეხა დასაცმელი. და ამჯერად ვიქნები პოლიციელი, ასევე დაემატა მატარებელი, რომ როდესაც არ ვიყავი ამ თამაში, მაგრამ ძალიან ბევრს თამაშობდით, ასევე გავსტრიმეთ, რა ვიცი, რა არ ვაკეთეთ ამ თამაში. ძალიან მოგვეწონა ეს თამაში, ყო სამივეს, ფენიქს მე და ჩერის და ძალიან ბევრი ვითამაშეთ. Paycheck, yes. და უყურეთ რამდენი დოლარი მაქვს, უყურეთ 34000 დოლარი. არ ვიცი, ანუ რა ვიყიდო, ანუ კარგი რაღაცა, მირჩიეთ კომენტარებში. ანუ რის ყიდვა შემიძლია, აი კარგი რაღაც ეს. ანუ voice crack-ები მაქვს რაღაც პოდიში. და რა ვიცი, ესე იგი, დღეს მე განახებთ როგორ გამოიყურება მატარებელი და რაღაც რაღაცებს ასევე გასწავლით. და ხო, ასევე არის საახალწლო ვერსია, როგორც ხედავთ, ეს რო Jailbreak-ი, Toes, რაღაც რაღაცები, აი ყველაზე მაგარი თამაშია. Roblox-ში Jailbreak-ი, ეს ფაქტია პრინციპში. იმიტომ რომ 1 მილიონი ლაიქი აქვს, 3 მილიონი ანუ ფავორიტული თამაში აქვს გაკეთებული ხალხს და რა ვიცი, ესე გამოდის რომ ეს არის ყველაზე მაგარი თამაში Roblox-ში, ამიტომ ვისაც არ გაქვს თამაშავი, რასაკეთებთ. თუ ახლები ხართ, აუცილებლად უნდა ითამაშოთ ეს. კაი, საჯანდაბაში მივდივარ ხო. ასევე ძალიან ბევრი მადებდა bounty-ს ჩემ თავზე და რა ვიცი, არ გააკეთოთ. კაი, ეს ლიანდაგები. ზუსტად არ მახსოვს, ანუ იყო თუ არა. კაი, იმას სარწმუნო, ბანკს სარწმუნო, ეგ არ გვაინტერესებს ჩერჯობით პოლიციელებმა, მაგრამ აიც. ხო, რას ვამბობთ, ესე იგი, bounty-ს მადებდნენ ხალხი, მადებდა ჩემზე bounty-ს ჩემ თავზე უკაცრავად. და რა ვიცი, ძალიან არ მინდა განმეორდეს. კაი, ლურა შვება, აა, შუქი. 5 არის დაპიპინება. 5 არის. აუ, ეს არ ვიცოდი. ამას არ ვიყენებდი საერთოდ. აა, 8 არის გადმოტიალება და აჰა, გასაგებია, კაი. აა ეხა ესე იგი, დღევანდელი ჩვენი მიზანი არის რომ განახოთ მატარებელი და ალბათ გავზარცო, ხო? მე მგონი ხმა იყო მატარებლის. ხო, მე მგონი. არ ვიცი, მე მგონი წიქ შორს არის, იქეთ არის, უკვე გამოსულია მატარებელი. იმიტომ რომ აქ ხმა არის, ის არც არაფერი. აუცილებლად განახებთ ამ ვიდეოში ესე იგი მატარებელს და ვეცდები გავზარცო ასევე. ოღონდ ესე იგი რომ ჭერდება ეხა. და ჯობია პოლიციის გავხდე, რა ქვია, პრიზონერი, ხა პოლიციელი რო ვარ. ხო, გავძარცო ეს რა ვთქვა, მატარებენ. ასე მეგობრებო, ძალიან ბევრი кейს გამომიგზავნე, სადღაც 100 მქონდა ბოლოს რო ნახე და გავხსენი რამოდენიმე, ნუ რაღა რამოდენიმე 70-ამდე გავხსენი. აა, ვესტეპი. ფუნ ჯანდაბას გავატაროთ ხა. და სამ ესე იგი მატარებელი მოვა, გავხსენი რაღაც რაღაცებს, რაღაც кейსებს და ნახოთ რა მოგვიო. კაი, ეს გვაქვს უკვე ორენჯი სკინი. ხო, სკინებს გიგდებთ მეგობრებო кейსებში, ვინც არ ცით. და მე რა ვი skin უკეთებთ, რა ქვია, მანქანას. ეხლა არ მიყენია skin, დაუყენებ მე ცოტა ხანში. თან წავიდე, თან кейსები გავხსნათ, რა პრობლემა. Hardcore gamer-ი ვარ მე. კაი, წავედი. უ, გაჩერა, მე შეიძლება დავიჭირა. 1 წუთი, 1 წუთი. კაკრი, არა, დავიდე ჯანდაბა. კაი, ესე რთული იქნება მაგის დაჭერა. კაი, skips დავაწვევი, რომ უფრო ბევრი, უფრო მალე გავხსნათ და უფრო ბევრი кейსი. და ასე ძალიან კიდევ ერთ ხელ ვიხდით მადლობას. ძალიან ბევრი кейს გავამიგზავნეთ. უკვე და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა. ასევე მეგობრებო, ვისაც გინდათ რომ დამამატოთ ფაქტობრივად იმაში, რა ქვია, Roblox-ში, ჯობია დამაფოლოვოთ, იგივენაირია რაც, რა ქვია,
Da me გობრება უბრალოდ, ნუ ფოლოვია ესეთ რაღაცა დამატებული Roblox-ში, როგორც Facebook-ში არ გამოწერა, იგივენაირია რაღაცა ეს რაღაცა და რა ვიცი, ვისაც გინდათ რომ დამამატოთ ჭალებში, მეგობრებში, შეგიძლიათ დამაფოლოოთ იგივენაირად. Да რავი, ეგ არის, გამოკლოთ. Кай, აქ არავინ არ არის? Prisoner, criminal, იმიტომ რომ გამოდიხარ ციხე და criminal-ი ხდები. Uu, Rainbow? Ау, Rainbow-ს რა ახლოს ვიყავი. Шандаба. Кай, ესე იგი რა მინდოდა, ხო, garage-თან მინდა რომ მივიდე ხა. ისე orange-ია მომიგდო. Кай, აქ არის, აქვე არის. Кай, მე მგონ fairwork-ების ხმა ისმის პოდიშში ხდით, ну, ახალი წელია და. Рави, რა смайли. Кай, ესე იგი ეს кейსები ხა გადავიტანო და რავი, განახებთ სავით, აუ, ჩემს გვერდით გაიარა კრიმინალმა. Кай, განახებთ ესე იგი რა кейსები, ესე რა ვთქვათ, кейსები გავხსენდა რა მომიგდო, ესე იგი მაქს პეინტი, ეს სამაგარ სკინია. გვაქვს ფრიტი არ გვაქვს უკვე რა ვთქვათ, ლედიბაგი გვაქვს, ლედიბაგი. გვაქვს პოლიციის, ну ეს სადაც გვაქვს, აი ეს არის ჩემი საუკეთესო, ან ყველაზე ჩემი ფავორიტი. ყველაზე ფავორიტი არაფერი არა ბოდიში. Powered, ეს არის Frosty, არც ისე დიდ საუკეთესო. Candy Cane, ესეც ძალიან მაგარია. ესენი არ გვაქვს. Ой, Donuts მქონია, არ ვიცოდი. ძალიან მაგარია. აჰა, кай, Donuts ძალიან მომწონს. ვიღაცამ ბანკის გაზარცვა მოინდო, მაგის რო არ გვაქვს ჩვენ. Кай. ველოდებით იმას, რა ქვია, მატარებელს ფაქტობრივად და სამ მატარებელი მო. У, მოდის. ხმა ისმის, кай, რა დავაყენოთ, უცებ, უცებ, რავი, რა დავაყენოთ. Rainbow-ც ამაქო. კე, იყოს მოდი რა. Ара. მოდი, რახან საახალწო განწყობა. შემოვიტანოთ ახლა ვიდეოში. აჰა, ეს ესეს. და ახლა განახებთ როგორ გამოიყურება მატარებელი. და რა ვიცი, ნახოთ როგორი ლამაზია. მაგრამ აი, ყველაზე გაბაგული რაღაცა რაც ამ თამაშში დაამატეს მე მგონი. იცი როგორი ბაგებია. აი, რა ვიცი. აი, წინა jailbreak-ის ვიდეო რო გადავიღეთ, მაგ ისე გაუბაგეთ მე და ჩერი, რა ვიცი. ამას უყურეთ, ამას უყურეთ. მოდი აქ შეთანpalo. დავიჭერთ. აი ეგრე მომინდო მაგ იმ. ხო, ესე გამოიყურება მეგობრებო მატარებელი, რომელიც ძალიან გაბაგულია. თუ აი ესე იგი რა უნდა ქნათ აგიხსნით. არ ვიცი დღეს გავიტანთ თუ არა, ანუ გავძარცოთ ამ იმას, რა ქვია, მატარებელს. ზუსტად არ ვიცი. და ესე იგი ესე გამოიყურება ესე, რა ქვია, მატარებელი და აი ამ წითელ ვაგონებში არის ოქროულობა. და შეგიძლიათ ან აი ამ კარებიდან შეხვიდეთ, ან თავზე უნდა დაახვდეთ და იქ არის გასახსნელი ისა, რა ქვია, ყუთისავით რაღაც, ანუ კარებისავით. და მაგას რო გახსნით, მე რა უნდა ჩახტეთ და იქ არის ესე იგი ბანკისავით, რაღაც უნდა გააღოთ კარებია. რკინის ძალიან ძლიერი და მაგის გატეხვა მოგიწევთ, რამოდენიმე წამი ჭირდება და იქ მე რა ოქროულობაა და შეგიძლიათ $1500 იშოვოთ. თუ ჩანთა გაქვთ, უფრო მეტს იშოვით. კარგი. Ну, я хамин даро გადავიდე იმაში, რა ქვია, ტერორ, ანუ მინდა რომ პრიზონერი გავხდე და მე რე გავხდეთ ისა, რა ქვია, კრიმინალი. ანუ გავიქცეთ ციხიდან. და ასევე ახალი ის ვიპოვე, რა ქვია, ჩემ მეგობრებმა მასწავლეს, რა ქვია, ფენიქსმა და იმან ჩერიმ, რომელიც იგი არის ახცაში გამოიწერეთ. აი აქეთაც ყოფილა გასასვლელი. უ, აქ ვიღაცა არის. მოიცი, პოლიცია რატო გაიქცა მაქედან? საერთოდ არ აუცილებს. Sorry. Lol, პოლიცია გაიქცა მაქედან. და რა ხდება, ესე იგი, აქ უნდა დადოთ ესე იგი დინამიტი, რომელიც არ ვიცი საიდან მაგ. და აქ აფეთქებთ ამ კედელს. და რა გარბიხართ რა ფაქტობრივად. აა, გავედით. შენდა ეს მეოდებოდა. მაგრამ რატო არ მიჭერს? არ ვიცი. ძალიან კარგი პოლიციელია. მადლობა. ძალიან ბევრი ის ჩეთერიც არის ხოლმე ამ სერვერზე და დაარეპორტეთ აუცილებლად მეორეჯერ ვარ ნახოთ. ხო, აი ძალიან ბევრი შეხვდა. ერთ საერთოდ ჩაკოზული და დასრიალებ და დაფრინავ და ფლეში იყო. აი მეგობრო, 40000-მდე მაგ თითქმის ფული და რა ვიცი, მითხართ კომენტარებში რამე кай მირჩიათ, რა ვიყიდო. და რა ვიცი, აუცილებლად გავითვალისწინებ თქვენ შევას. და ეხლა ესე იგი ვეცდები, მივიდე მატარებელთან და ესე რა ვთქვათ, გავწარცო. ესე რა ვთქვათ, გავწარცო. თავიდანვე ვიტყვი ამას, რომ შეიძლება ვერ გავწარცო, იმიტომ რომ ისე იბაგება ეს მატარებელი, რომ აი, თავზე რო დახტები მაგ მატარებლის იმაზე ვაგონზე ან სადმე. რავი, გაგაფრენს ან გადაგაგდებს სადღაც შორტს გისვრის ან რამე ეგეთი. ამიტომ მაინც გახსოვდეთ, რომ ძალიან იბაგება თამაში მატარებელი და მაინც
კაი, ეს დავაყენოთ ეს სკინი, ესეც ასე. და აბოლოოდ ძალიან დიდ ხნიან ვიდეოებს დებ, იმედია მოგწონთ. ეგეც მითხარით კომენტარებში. მოგწონთ თუ არა ეს დიდ ხნიანი ვიდეოები. და მადლობა რომ თითოეულ ვიდეოს უყურებთ ბოლომდე. ვინც მაგას აკეთებს, რა ვიცი, ძალიან მაგრები ხართ, ნამდვილი ნემსისები ხართ. Ну, то есть это акцент, ара проблема. Ай, ეხა ვიპოვოთ მატარებელი, რომელიც მოდის აქედან, შეთაშორის ამასაც გეტყვით. Всё, ай хмайс мис. Ай, იქედან მოდის მატარებელი, იქედან იწყებს ეს რა თქვა, წამოსას გაუჭედა ჯანდაბა. ეხა თუ ვაი მე? ეხა თუ დამეჯახა, всё, ай გაუფრინდები, იმიტომ რომ ისე გაიბაგება. ხო, ესე იგი ლაიფჰაკი ჯანდაბა, ისე გაუჭედა, დამეჯახ, მადლობა, მადლობა, დამეხმარა მატარებელი. გასწავლეთ ესე იგი როგორ უნდა ანუ ესე რა თქვა, გაძარცოთ მატარებელი უკეთესად. ეხლა განს შევიტყვე, ჩერი სტრიმავდა და იქ ვისწავლე, ასე რომ ვთქვათ. მატარებელი როდესაც მიდის, ანუ გადის ხიდის ქვეშ და ნუ ეს ხიდი უნდა გამოიყენოთ რა მოკლედ. და ასევე ის არ გაქვია თვითფრინავი და ალბათ კარგად არ დასრულდება ეს ყველაფერი. სა იმედი არ გაბაკავს მატარებელი თვითფრინავს. თუ პირიქით პრინციპში. კი, არ გამომდის, ამოდი ფეხით წავალ თორე. რა ვიცი, ვერ მოასწრებ. კაი, მე პოლიციელი არ მოვა, არის. მაგონ არ გვიჭერს მე მგონი. კარგი. მაგას რაჯობია. აქ ცოტა ეხა პრობლემები გვექნება ამ იმასთან, რა ქვია, თვითფრინავთან, ვერც მოასწრებ ეხა გატანავს წაღებას. აუ, გეხვეწები, არ დამიჭირო რა. აა, აი წაიყვანა, წაიყვანა, ნაის. უნდა მოემზადოთ და წითელსა უნდა დახვდეთ. Yes. კაი, ეხა უნდა გავაღოთ. ო, აი ამაზე ვამბო, მეგობრებო, ნახეთ რა რები ხდება. კაი, თვითფრინავში მაინც ჩავზდეთ. No, მაკარა, ჯანდაბა. ჩაჩაკი. Yes. Zevt, vay, mira khteba. A pa pa pa, argabago, modi ak chavzdet. Da ese gaufrindet, da jobia chamoxte parashutit da ese davo da anu davaxtera. Yes. Kai, megon karis gageba movasari, gaomivida. Ubralot verche, anu shigint ver shevedi. Kai, modi ese gi amis anu tsinzava, rakvi am gvirabis tsin. და აქედან ალბათ შემიძლია რომ დავახტე, იმიტომ რომ დავინახე რომ გამოსდიოდა თხალს. ხო, ასე პარაშუტის გახსნა შეგიძლია, რა ძალიან მაგარია. მოემზადოთ, წითელს ვაოდებით. ეხლა. Yes. აპ, აი ნახეთ როგორ იბაგება, დაინახეთ მეგობრებო. არ ვიცი თუ გამოგვივა ამ ვიდეოში მაგის გაკეთება. ნახეთ აი როგორ იბაგება. არ გამოდის უბრალოდ. არ გამოდის. არ აი არ ადი. აა, ძლუსავედი. მაგრამ აქ რა გვინდა? მარტო ერთი ის არის ვაგონი. ეგ ძალიან ცუდია. იმიტომ რომ ანუ ერთხელ რო გაძარცვავენ ციტალ ვაგონს, მეორეჯერ აღარ შეგიძლია იმის გაძარცვა, მე მგონი. ხო, არა, ეს მატარებელი წავა და ვერ გავძარცვოთ. ავთ პრინციპი გაიგეთ, უნდა დახტეთ ესე იგი ციტალ ვაგონზე, ზევით არის ესე იგი კარი, იგივენაირად, რომელიც ჩადის ქვევით, იმაში ვაგონში და იქ შეგიძლიათ ესე იგი გაძარცვოთ და იჭოთ მინიმუმ $1500. Ну, გაჩნია თუ გამოგივათ. ну, фактобриот гаузарцо, ეხა, იმიტომ რომ, რავი, სტრიმებსაც გაუზარცვე და ასე შემდეგ. და ალბათ იცით უკვე რაც უნდა გააკეთოთ, ამას თქვენ დაგავალებთ, ესე რა ვთქვათ. და აქედან დავასრულებ ვიდეოს, იმიტომ რომ ვცდილობ ეხა რომ გადავიღოთ ანუ ბევრი ვიდეო, საახალწო და ასე შემდეგ. არ ვიცი, ეს შეიძლება ხვალავტვირთო 31 დეკემბერს საახალწო ვიდეო გამოვიდეს, უბრალოდ არ ვიცი, იმიტომ რომ არ მქონდა დაგეგმილი რაღაც რაღაცეები საახალწოდ. ამიტომ არ ვარ დარწმუნებული. როგორც ჩანს ძალიან მოგწონთ ეს რა ვთქვათ, jailbreak ჩემ არხზე. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, ვინც ალაიქებთ და ასე შემდეგ. იგივე გაიმეორეთ ამ ვიდეოზეც. აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, რათა გადავიღო უფრო მეტი jailbreak-ი. მინიმუმ ავიდეთ 1000 ლაიქზე და რა ვიცი, ძალიან ბევრს ნიშნავს თითოეული ლაიქი ჩემთვის. და 1000 ლაიქს როდესაც ავალთ, აი იმავე დროს დავიწყებ ესე იგი ვიდეოს გადაღებას jailbreak-ზე, მარტო არა, ალბათ cherry-სთან და phoenix-თან ერთად. და აუცილებლად ნახეთ მისი არქივიც, რომელიც არის აღწერაში. გამოიწერეთ უფრო ჯობია გამოიწეროთ cherry-ს არქივი, რადგან ეხლა ხანს დაიწყო, თავიდან დაიწყო YouTube-ობა, რაღაც არქის არხს მქონდა, არხს ექონდა პრობლემები. 200 subscribe-ი ყავს, თითქმის არა, ყავს უკვე 200 subscribe-ი და აუცილებლად გამოიწეროთ cherry-ს არქი, ლინკი არის აღწერაში. ავიყვანოთ 1000 გამომწერზე. თამაში ლინკი არის აღწერაში, თმარადიო GameSense-ი. გიოცავთ ახალწელს, ბრავოს დაესწარით, მიყვარხოთ ყველა. რავი, ამ წელს თქვენ მომეცით საჩუქრად იგივენაირად, რავი, 33000 გამომწერაც წარმოუდგენელია. ალბათ ამ წელს მოიმატეთ
რამდენი? 23000-მდე, არ ზუსტად არ მახსოვს. ზუსტად არ მახსოვს, არც ვიცი, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი მოგვემატა, ძალიან ბევრი ნემსის გავხდით ამახსე. და ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას. გისურვებ წარმატებას. 2018-ში უკეთეს წელი ყოფილიყო. თქვენთან იყო GameStems და მე გინახავთ 2018 წელს. კარგად.